Batumis Kuchevshi, Mashtaburi, Mslova, Imartebam, Revli, Dasasuli, Europerebi, Lotsuit, Dagalubi, Sakartolos, Ertianobis, Twis, Dagopulta, Memorial Tan Median, Sadat, Paraklis, Gadaichtian. Mslova, Batumis, Hutism, Shobli, Shobi, Saka, Tedrot, Azridan, Daitro, Darejan, Chikwazes, Hutout, Batumidan, Birdabiretash. Ოჯახის წმიდა დასთან დაკავშირებით დაგეგმილ ღონისძიებას ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიას საკმაოდ გამოეხმაურა. Ძალიან ბევრი ადამიანია დღეს გამოსული, მათ მსვლელობით, ლოცვით, გალობითა და ხატებით უკვე მოიარეს ბათუმის ქუჩები. მსვლელობა დაიწყო ბათუმის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძართან და ამ წუთებში უკვე იმყოფებიან საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპული გმირების მემორიალთან. მიმდინარეობს პარაკლისი, პარაკლის ხელმძღვანელობს უშუალოდ მეუფე დიმიტრი. მსვლელობაში ასევე მონაწილეობენ აჭარის მთავრობის წევრები. ვესაუბრეთ მრევს, ასევე სასულიერო პირებს. ისინი საუბრობენ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე, ამბობენ, რომ ოჯახი არის სახელმწიფოს სიმტკიცე და მისი დაცვა აუცილებელია, ასევე დღეს ერთიანობა არის გადამწყვეტი. ლოცვა ხორხევი 17 მაისი გამოცხადდა ოჯახის სიწმინდისა და მშობელთა პატივისცემის დღე. ბიბლიაში პირველივე თავში წერია: ღმერთმა ქნა სახით თვისად და ხატად მამაკაცად და დედაკაცად შექმნა იგი. დააკურთხნა ისინი აღორძინდით და გამრავლდით. ამით უფალმა გვიჩვენა, რომ ქალისა და მამაკაცის კანონიერი ქორწინებით იქმნება ოჯახი. ეს არის უნიკალური დღე, შეიქმნა, მე ასე ვიტყოდი. ეს არის ჩვენი უწმინდესის დამსახურება. ის, რაც ნელ-ნელა თითქოს და იკარგება საქართველოში, ეს უწმინდები, რასაც ოჯახი ქვია, დღეს მე მგონი ეს ის შეჯამებაა, რომ აღსევება წამოვა. არ გვინდა ომი. რაც გვაქვს, იმას ვკმაროთ. მე არაფერს არ ვეხვეწები მშვიდობის გარდა, რომ ჩვენს მომავალს ჰქონდა მშვიდობა. მართლმადებელი ეკლესია აღნიშნავს ოჯახის სიწმინდის და მშობლების პატივისცემის დღეს და ჩვენ როგორც მართლმადებელი ეკლესიის მრევლი უერთდებით ამ ღონისძიებას, ამ შეხვედრას, ამ სახალხო კრებას, ასე ვთქვა. რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე დაემთხვა რიგ პოლიტიკურ მოვლენებს და ამანაც ცოტა სენსიტიურობა გაზარდა ამ საკითხის, ამიტომაც ვართ აქ, რომ ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. თითეული წარმატება იწყება ყველა ჩვენთაგანის ოჯახიდან და მინდა ერს გამთლიანება უსურო და ყველა ოჯახში. ეს დღე ყოფილიყო შემომტანი ხვავის ბარაქის მართლმადიდებლობის რაფუძეზე დგევართ, აი იმ სიწმინდეების უკტავსაყოფად და სამუდამო დამკვიდრების, რათა ჩვენი მომავალი თაობები აღიზარდოს იმ სიწმინდეებზე, რომელსაც ჩვენ რამოდენიმე საუკუნე ვატარებთ და ვემსახურებით. ოჯახის სიწმინდე არის უწმინდესი და რაც ოჯახთან არის დაკავშირებული ქრისტიანობასთან, ყველაფერი ჩემთვის არის წმინდა და ჩავთვალე საჭირო, რომ ყოფილიყავი მონაწილე ამ კარგი დღეს. დღეს გამოვედი ჩემი სამშობლოს სიყვარულისთვის, ჩემი სამშობლოს დასაცავად. მინდათ ყველას მიულოცხოთ ევანგელი დღე და იმედია მალე ყველაფერი დარიგდება და ყველაფერი კარგად იქნება. საპატრიარქოს ინიციატივას საკმაოდ მასშტაბურად უერთდება ბათუმი. ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიის ორგანიზებით მსვლელობა უკვე ერთი საათია დაახლოებით მიმდინარეობს და ამ წუთებში მრევლის სასულიერო პირები იმყოფებიან საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა მემორიალთან და სასულიერო პირები იხდიან პარაკლის. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმიდან და დარეჯან ჩხიკვაძე.